გამარჯობათ, მოგესალმებით. Პირველ რიგში მე მინდა გაცნობოთ, რომ დღეს Liberty Bank-ის ძირითადმა დამფუძნებლებმა, ანუ დინ პატრიციუმ და მე, ბანკის სააქციო კაპიტალში დამატებით 17.8 მილიონი ლარის ინვესტიცია განვახორციელეთ. Ამის შედეგად ბანკის სააქციო კაპიტალი გაიზარდა და 85.6 მილიონ ლარს გაუტოლდა. Sanam, ჩვენი მუშაობის შეჯამებაზე გადავიდოდეთ, ალბათ ბუნებრივია თქვენ დაგაინტერესებთ ჩემი კომენტარი, იმასთან დაკავშირებით თუ რა განცხადებაც გააკეთა გიორგი გოგუაძემ. Მან თქვა, რომ მას გაეკონტაქტა Liberty Bank-ის ხელმძღვანელობა ეროვნულ ბანკთან ერთად და ბჭყალებში პრობლემის მოგვარება მოლაპარაკებების გზით შესთავაზეს. Ეს სიმართლეს არ შეესაბამება. Მე არც გიორგი გოგუაძესთან და არც სახალხო ბანკის სხვა ყოფილაქციონთან არ გამირეკია, არც შემითვლია რამე, ანალოგიურად არც სხვა მენეჯმენტის წევრებს Liberty Bank-იდან მსგავსი ქმედება არ ჩავდენილეთ. Პირიქით, გიორგი გოგუაძემ გამირეკა მე და გააკეთა ეს პარასკევს მას მერე, რაც აი ეთერით გავიდა მისი ეს განცხადება. ხო, მე მათთან არ დამირეკავს და არც ვაპირებ დარეკვას ერთი მარტივი მიზეზით. Არ არსებობს არანაირი პრობლემა ბჭყალებში ისევ და ბატონი გიორგის სემანტიკით რომ ვიხელმძღვანელო ამ შემთხვევაში, რომელიც მოლაპარაკებას ან მოლაპარაკების ან რაიმე სხვა გზით საჭიროებდეს გადაჭრა. შესაბამისად არ არსებულ პრობლემაზე საუბარი აქ საჭირო არ არის. Ჩვენმა ჯგუფმა, ლიბერტის ჯგუფმა, Liberty Bank-ი შეიძინა 2005 წლის სექტემბერში, შეიძინა მისი 91% 15 მილიონ დოლარად, ანუ ბანკის მთლიანი შეფასება მაშინ იყო 16.4 მილიონი დოლარი. შეიძინა იმ დროს, როდესაც ბანკი უმძიმეს კონდიციაში იმყოფებოდა, გადაიტანა რა კლინიკური სიკვდილი ფაქტიურად 2008 წელს და შეიძინა სრულიად სხვა ადამიანებისაგან იმდროინდელი ბანკის მფლობელებისაგან. Მას შემდეგ, ბოლო სამი წლის მანძილზე, დღევანდელი ინვესტიციის ჩათვლით, ჩვენ Liberty ჯგუფმა 30 მილიონი დოლარის დამატებითი ინვესტიცია განახორციელეთ Liberty Bank-ის სააქციო კაპიტალში. ხოლო სხვა პირებმა, ჩვენ სააქციო შორის არის 6 დასავლური საინვესტიციო ფონდი და კიდევ მრავალი ფიზიკური თუ იურიდიული პირი, სხვა პირებმა ასევე დამატებით 11 მილიონი დოლარის ინვესტიცია განახორციელეს. Ანუ ჯამში, ამ სამი წლის მანძილზე, 41 მილიონი დოლარით არის გასდილი სააქციო კაპიტალი, აი ჩვენი და სხვა ინვესტორების სხვა ინვესტიციების ხარჯზე. ერთსაც დავამატებ, პარასკევამდე მე ბოლოჯერ გიორგი გოგუაძესთან კონტაქტი ჰქონდა, 2004 წლის ბოლოს ან 2005-ის დასაწყისში, ზუსტად არ მახსოვს, მაშინ როცა ის და მისი კოლეგა თავისი ინიციატივით მოვიდნენ, ნუ ჯერ კიდევ საქართველოს ბანკში, რაღაც საბანკო თანამშრომლების თემაზე სალაპარაკოდით. ხოლო სხვა ყოფილ აქციონერებს სახალხო ბანკის მე არც ვიცნობდა, არც არ მქონია მათთან კონტაქტი. Და იგივე შემელია თქვა, ვთქვათ, ჩემს პარტნიორზე, მეორე წამყვან აქციონერზე და იგივე შემელია თქვა ბანკის ტოპ მენეჯმენტზე.